აი აგროსერვის ცენტრმა ფერმერთა რეგისტრაცია და ფერმერების ბარათების დარიგება დაიწყო. ის ფერმერები, რომლებიც ცენტრში რეგისტრაციას გაივლიან მთელი წლის განმავლობაში კომპლექსური მომსახურებით ისარგებლებენ, მათ შორის ადგილზე მიიღებენ აგრონომის, ვეტერინარის, ფინანსისტისა და აგროქიმიკოსის ინდივიდუალურ კონსულტაციებს და მოსავლის გაზრდისა და პროდუქტის ხარისხის გასაუმჯობესებლად აუცილებელ მითითებებს. პროგრამის ფარგლებში აგროსერვის ცენტრის წარმომადგენლებმა სოფელ ახალშენში ერთ-ერთი ფერმერის ოჯახი მოინახულეს და უფასო კონსულტაცია გაუწიეს. აგროსერვის ცენტრმა ფერმერების რეგისტრაცია მიმდინარე წლის ივნისში დაიწყო. ამ დრომდე ორგანიზაციის შემოთავაზებით 50-მდე ფერმერმა ისარგებლა. დაიწყო ფერმერების აღრიცხვა აჭარაში. ჩვენთან თუ ფერმერები მოახდენენ რეგისტრაციას, მათი ფერმერული მეურნეობების მოხდება მათი ფერმერული მეურნეობის სრული აღწერა, მარჯვნალი მოგებების დათვლა თუ ერთ კვადრატულ მეტრზე მათი ნარგავები რა ღირებულებას ქმნის, რამდენად მომგებიანია ესა თუ ის კულტურა. ჩვენ ასევე ვთავაზობთ სხვა კულტურების გათვლებს, თუ რომელი კულტურა უფრო შეიძლება წავიდეს მათ ნიადაგებზე და შესაბამისად მათ უფრო უკეთ დაგეგმავენ თავიანთ სანერგე მეურნეობებს. მიწის ანალიზს მე მაგალითად ვერ ავიღებ. დაავადებას, ფოთოლში რო დაავადება აქვს, გინდა მანდარის, გინდა ხერხილის დაავადებას, მე მაგალითად მაგას შეურაცხყოფილი თვალით ვერ მივხვდები. მე თუ ადამიანმა ლაბორატორიაში არ გასინჯა და ცოდნა თუ არ გამოავლენა, მე რაც ვიცი იმას კი ვაკეთებ, მაგრამ რაც არ ვიცი, ეს უნდა დახმარება გამიწვიოს აგრონომებმა და ამას ცდილობენ. მომზადებით და კიდე რეკომენდაციებს გამიცემენ.